ტენიშულად დღეისო პირდაპირ ეთერშია და როგორც გითხარით, ჩვენ გავაგრძელებთ რუბრიკაზე, ჩვენი ახალი უკვე არც ისე ახალი რუბრიკით ფსიქოლოგიური ამბები ლევა რამიშვილთან ერთად და დღეს უნდა ვისაუბროთ შიშზე და მის დაძლევაზე და ვიცით რომ შიში ძალიან ბევრი პრობლემის ერთ-ერთი ფუნდამენტია და ზუსტად უნდა ვისაუბროთ იმით როგორ დავძლიოთ. როგორ დავძლიოთ? ხო, ფაქტი არის რომ ნუ ძალიან ბევრი რამის შიში აქვს ადამიანს და ზოგადად ჩემი საზრით მე პირადად ბედნიერების შეგრძნებაში თუ რამე შემიშლის ხოლმე შიშს ეს ხელს ეს არის აი ეს შიში შეგრძნება რომელიც შეიძლება იყოს ძალიან რეალისტური რაღაცის მიმართ შიში, მაგრამ ძალიან ხშირ შემთხვევაში არის ისეთი რაღაცების მიმართ შიში, რომელსაც ესე თითქოს ხელს ვერ მოკიდებ, რაღაცა ძირითადად არის ისეთი ცხოვრება გვაქვს სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ არ ვიცი მრავალფეროვანი და ბევრი რამ ხდება ჩვენს გარშემო და სულ იცვლება ყველაფერი, რომ რაღაცნაირად ეს შიში რომელიც შფოთს იწვევს და გამუდმებით ხარ რაღაცის მოლოდინში, რომ რაღაც უნდა მოხდეს. თუმცა ასევე პრობლემა არის ამ შიშის იდენტიფიცირება, რომ ჩამოყალი დავარქვათ შიში თავის სახელი და გავიგოთ თუ რისი გვეშენია სინამდვილეში. ალბათ ეს ყველაფერი ძალიან ჩვენს ბავშვობაში მიდის და ზუსტად ლევონი ალბათ მოგვიყვება საიდან მოდის ეს შიში, როგორ უნდა დავძლიოთ. რა თქმა უნდა, სალამი. მინდა ერთი რამ თქვა, ძალიან მინდა ვთქვა ეს რომ მოკლედ ძალიან ძალიან არ ვაფასებთ შიშს. შიში არის სინამდვილეში დედამიწაზე ერთპიროვნული მმართველი. ყველა ადამიანს მართავს შიში. სახელმწიფოებს მართავს შიში, ყველა მთელი პროფესიებია შიშისგან შექმნილი, არ ჩამოუთვლი ალბათ მიხვდებით თქვენ თვითონ ბევრს. მაჩავს სამხედრო პროფესორი, რა თქმა უნდა. შიში არის ყველა ფსიქოლოგიური პრობლემის თავარი. ლევან, მოდი შე მიკროფონს აქ პრობლემა და თუ შეიძლება რომ ამით გავაგრძელოთ. კი ბატონო, მოკლედ შიში არის ყველა ფსიქოლოგიური პრობლემის თავი და თავი, თავარი ძარღვი ასე ვთქვათ და შიში ჩდება და შემდეგ ვითარდება და ყალიბდება ფობიად, ნევროზად და ათას რამეთ. მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით როგორ ვიმუშაოთ შიშთან, ბავშვობაში, ბავშვებთან. და ეხლა მე პირველ რიგში მოუყვები ერთი ექსპერიმენტის შესახებ, რომელიც ჩატარდა 1958 წელს. ეს არის გარი ჰარლოუს ექსპერიმენტი. შემეშიდეს ექსპერიმენტი ის თუ არა? ფათაშორის ძალიან ცოტა ისეთი საშიში ექსპერიმენტი. საშიში არა, უბრალოდ ცოტა შემზარავი ექსპერიმენტია იმ ხრივ, რომ ეს ექსპერიმენტი ჩატარდა მაიმუნებზე, რასაც უყურებთ მაკაკა რეზუსზე და მისი არსი მდგომარეობდა შემდეგში. გარი ჰარლოუ მოკლედ მოუყვანა ამ პატარა მაკაკებს ორი სახის დედა. ერთი იყო რკინის მავთულებისგან გაკეთებული დედა, რომელსაც ჰქონდა მკერდი, რომლიდანაც მაკაკა ჭამდა და მეორე დედა იყო თბილი დედა, ესე ვთქვათ, თბილი ფუმფულა ბეწვისგან შექმნილი დედა, რომელსაც საჭმელი არ ჰქონდა და საინტერესო იყო ვისთან უფრო გაატარებდა დროს მაკაკა და აღმოჩნდა ესეთი რაღაც, რომ პატარა მაკაკები დაახლოებით 22 საათს ატარებდნენ ფუმფულა დედასთან, ამ რკინის დედასთან მივიდოდნენ, შეჭამდნენ და იმ წამსვე შორდებოდნენ. ნუ ამან დაამტკიცა ის, რომ სითბო, ჩახუტება და ეს რაც თავარია, ნუ სითბო, ჩახუტება მათ ამშვიდებდა და ათავისუფლებდა შიშისგან. და ეს დამტკიცდა შემდეგი ექსპერიმენტით. ჰარლოუ მოათავსა ეს მაკაკები მათთვის უცნობ ოთახში, უცნობი ნივთებით და ეს პატარებს, ნუ მაკაკებსაც და ადამიანებსაც პატარებს ძალიან აშინებთ ახალი გარემო. და როდესაც შევიდა, შეიყვანეს მათთან აი ეს რკინის დედა, მაკაკები იკუნტებოდნენ, საერთოდ არ ეკარებოდნენ ამ დედას და ეწყებოდათ ის სიმპტომები, რომლებიც აჩვენებდა, რომ ისინი ძალიან დიდ სტრესში იყვნენ და შიშით იყვნენ შეპყრობილები და საერთოდ ვერ ბედავდნენ ამ ოთახის დათვალიერებას. ეს ძალიან მნიშვნელოვანია სტრესის გამო. და როდესაც შეუშვეს მათთან, ანუ დადგეს მათთან ეს ფუმფულა დედები, ისინი ჩაეხუტნენ მათ, დამშვიდნენ და რაც მთავარია, აი ამ დამშვიდების შემდეგ დაიწყეს ჯერ დათვალიერება ოთახის,
და შემდეგ თამაში ნივთების დათვალიერებლად აქმა დაიწყეს სამყაროს. ანუ ეს ნიშნავს, რომ პირვანდელი სითბო, სიყვარული, ჩახუტება, ეს არის უსაფრთხოების გარანტია ბავშვისთვის და თუ ეს ბავშვს აკლია, ის აუცილებლად ხდება შიშით შეპყრობილი, ეს ნიშნავს, რომ ის იქნება სულ შიშით შეპყრობილი და ვერ შეასრულებს იმ ფუნქციას, ასე ვთქვათ, რაც არის ადამიანის ფუნქცია, სამყაროს სამყაროთი დაინტერესება, იმიტომ რომ ინტერესი არის გადარჩენის ადამიანისთვის დამახასიათებელი საშუალება. ანუ ჩვენ გადავრჩებით, იმიტომ რომ გვაქვს ინტერესი. რომ რაღაცები შევიცნოთ. ხო, იმიტომ რაც უფრო მეტს შევიცნობთ, მით უფრო გადავრჩებით, მაგრამ სანამ შევიცნობთ, უსაფრთხოების შეგრძნება არ გვაქვს, ვერ შევიცნობთ. სანამ შევიცნობთ, ჩვენ გვჭირდება უსაფრთხოების შეგრძნება და ამას ფსიქოლოგიაში ქვია მდგომარეობა დედასახლშია. ანუ ბავშვს დედა დიდად არ აინტერესებს, მაგრამ აუცილებლად ჭირდება რომ იცოდეს, რომ მისი უსაფრთხოება დაცულია, რომ დედა სადღაც ახლოს არის. და ეს იმდენად მნიშვნელოვანია, რომ შიში საერთოდ ზოგადად იმდენად მნიშვნელოვანია, რომ აი ამ ციკში, ჩემ ციკში, რომელსაც მე მუდმივად ვაპიარებ, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვნად მიმაჩნია, რომ მშობლებმა გაიგონ მართლა ბავშვებთან მუშაობა, 52 თავი ზუსტად ეთმობა შიშს. ეს ძალიან ბევრია შიშისთვისაც კი, მაგრამ ეხლა რო უყურებ, კიდევ რაღაცებია დასამატებელი, იმიტომ რომ სხვადასხვა შიშები არსებობს და გამკლავების ბევრი მეთოდი არსებობს. თუმცა რაზეც ეხლა ვისაუბრეთ, ეს არის ფუნდამენტი რეალურად ყველაფრისა. რა თქმა უნდა, და ეხლა რატომ აქ არ გადაშლილი ეს ციგნი? იმიტომ რომ ამ ციგში არის ყველაზე პატარა თავი. ეს თავი არის ერთი წინადადება. და თავს ქვია, დავზიოთ შიში ერთად ყოფნით. და ამ თავში წერია, რომ მინიმუმ 9 საათი მაინც ბავშვს დღეში მშობელმა უნდა დაუთმოს, ოღონდ როგორ დაუთმოს. ისე კი არა, რომ სხვა რაღაცა ცით არის გატაცებული და ბავშვი თავისთვის ოთახში არა. აი ეს 9, ეს მინიმუმია, აქ არ არის საუბარი იმაზე, რომ ეს საკმარისია, მაგრამ ეს არის მინიმუმი და ეს როგორი, ეს ამას ქვია ხარისხიანი დროის დათმობა, როდესაც შენ მხოლოდ და მხოლოდ ბავშვთან ერთად ხარ, მეტი არაფერი არ გაქვს თავში და მასთან ერთად აკეთებ რაღაცას, ან თამაშობ, ან რაღაცა, ან ლაპარაკობ და ეს მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ბავშვი არ გახდეს შიშით შეპყრობილი. და ამას გარდა, რა თქმა უნდა, არსებობს უამრავი სახის ფსიქოლოგიური მეთოდი, რომლითაც ჩვენ შეგვიძლია და ზუსტად ამაზეა ეს თავები, ეს 52 თავი, იმიტომ არის, რომ ძალიან ბევრი მეთოდია აღწერილი, თუ როგორ შეიძლება ბავშვს უკვე ჯერ არ გაუჩინოთ შიში. მაგალითად, დღესდღეობით ეხლა უკვე გადავიდა, მაგრამ რაღაც პერიოდი მოდაში იყო ბავშვის ჩაკეტვა. ეს პირდაპირი შიშის გამოწვევა, მაგალითად ზოგი ჩაკეტვაში რა იგულისხმება? აი ოთახში რო ჩაკეტავ, რო სადაშჯის მიზნით, ან ბნელ ოთახში შეშვება. ერთი რაღაც მინდა ვთქვა, ტვინი მუშაობს სხვადასხვა ტალღებზე, სხვადასხვა სიხშირეებზე, იცით ალბათ, და არის ალფა, ბეტა და ასე შემდეგ, და არის თეტა სიხშირე, რომელიც არის ჰიპნოტური მდგომარეობა. და სადღაც 5-6 წლამდე ბავშვი ძირითადად აი ამ სიხშირეზეა, მისი ტვინი. და ეს ნიშნავს, რომ ბავშვი ძირითადად არის ჰიპნოტურ მდგომარეობაში. და ჰიპნოტურ მდგომარეობაში სამყარო ხშირად გვეჩვენება ისეთი, როგორსაც წარმოვიდგენთ. და როდესაც ბავშვს მაგალითად ბნელ ოთახში ვტოვებთ, ბავშვის ფანტაზია იწყებს განვითარებას და წარმოსახვას და თქვათ რაღაც ქოთანი ეჩვენება მონსტრად და ასე შემდეგ, და ეს მისთვის რეალურია. და არსებობს უამრავი რამ, რაც უნდა ვიცოდეთ იმისთვის, რომ ჯერერთი ბავშვი არ შევაშინოთ, მერე ჩვენი არასწორი შენიშვნებით. აი მაგალითად, არ შეიძლება რომ ბავშვს უთხრა, რომ ნუ გეშინია, ეს ვაშკაცი ხო ხარ და რისი გეშინია, იმიტომ რომ მისთვის ის შიში რეალურია. და როდესაც შენეუბნები რომ ნუ გეშინია, ვაშკაცი ხარ და არ შეგეშინდეს, რა არის რეალურად ძალა და
გეტყვით. ახლა რეალურად ბავში მხოლოდ იმას გრძნობს, რომ შენ მისი არ გესმის, ესე იგი ის მარტოა, ისევ დასვის გარეშეა და ისევ შიში უღვივდება. მე მქონდა ჩემი გამოცდილებიდან ბავშვობაში, როდესაც აი ესეთი რაღაცების მეშინოდა, არც კი ვამბობდი ამას ხმამაღლა, არ ვაჟღერებდი ძალიან მარტივი მიზეზის გამო, იმიტომ რომ მე გონა რომ ეს მარტო ჩემ თავში ხდება და ამას ვერავინ ჩემს გარდა ვერ გაიგებს. და ამიტომ ამაზე არასდროს არ ულაპარაკობდი და ეს იყო ჩემი საიდუმლო, რომელითაც მე ვწვალობდი ძალიან დიდი ხანი. რაც არ მოხდა ჩემი შვილების შემთხვევაში და ძალიან მომწონს ეს ამბავი, ისინი ყველაფერს მეუნებოდნენ და ყველაფერს მიყვებოდნენ, რისი ეშინოდა და როგორ ეშინოდა. ძალიან კარგი, იმიტომ რომ შიშის გაძლიერების ერთ-ერთი გარანტია არის ის, რომ მასზე არავის არ მოუყვეთ. ლევან, ერთი რაღაც მინდა გკითხოთ აი ამ შიშებთან დაკავშირებით. ბავშვებს ძალიან ხშირად აქვთ, პატარა ბავშვებს, განსაკუთრებით სადღაც 5-6 წლამდე, უფრო ხშირ შემთხვევაში ამასაკამდე, როდესაც ღამე დაძინების ეშინიათ და არის სხვადასხვა მეთოდი, რომ ნუ იქ რაღაცა სინათლე უნდა დაუტოვო, ანთებული, ნუ ბევრი რაღაცები არსებობს, მაგრამ თავი არის ის, რომ ადრე წლების წინ ყოველ შემთხვევაში იყო ასეთი შეხედულება, არ ვიცი ამას დაეთანხმებით თუ არა, მაგრამ ამბობდნენ, რომ ბავშვმა ცალკე უნდა დაიძინოს, ცალკე ოთახში უნდა იყოს, უნდა შეეჩიოს მარტო დამოუკიდებლად ყოფნას. და ცდელობები ამის ისწრება. ეს არის ერთ-ერთი დანაშაული ფსიქოლოგების მხრიდან წამოხილი თავი. იყო ეს ტენდენცია, არსებობდა, რომ ნუ რა, როდემდე შეიძლება რომ მშობლებთან ერთად ეძინოს ბავშვს. და ბავშვებს ზოგჯერ უგრძელდებოდათ ხოლმე და უგრძელდებათ ეს პერიოდი და არ მთავრდება ეს თქვა 5 წლის ასაკში ან 6 წლის ასაკში, ცოტა უფრო ხანგრძლივ ასაკში გრძელდება და განსაკუთრებით ოჯახში ჩდება მეორე ან მესამე ბავშვი, აი ეს უფროსი ბავშვები რაღაცნაირად კიდე უფრო დაუცველად გრძნობენ ხოლმე თავს, იმიტომ რომ ახალი ადამიანის გაჩენა მათთვის კიდე რაღაცა სტრესთან არის დაკავშირებული. აი ამ შემთხვევაში რა არის სწორი, როგორ უნდა მოიქცნენ მშობლები საინტერესო? ძალიან მაინტერესებს ამაზე პასუხი. პირველ რიგში ის მინდა გითხრათ, რომ აი ეს რეცეპტები, რომ აუცილებლად ბავშვი მარტო უნდა იძინებდეს ან მარტო არ უნდა იძინებდეს. ეს ცოტა ხანდა გაჩერდება, ესეც იყო. ხო. კი, და არის საპირისპიროც, ხო? ამ შემთხვევაში ეს საპირისპირო სწორია, რომ ბავშვს უნდა დაუთმოთ დრო, უნდა ჩავეხუტოთ, უნდა მოვეფეროთ, ეს ნორმალური არ არის, ნორმალური ბავშვი არ არის, მზად. ანუ ტრამვის არსი რა არის? ტრამვა არის ის სიტუაცია, მატრამვირებელი არის ის სიტუაცია, რომლისთვისაც ბავშვის ფსიქიკა მზად არ არის. და რახან ტირის ბავშვი, ესე იგი მზად არ არის იმ სიტუაციისთვის და ჩვენ ძალით ვათავსებ მხოლოდ იმიტომ, რომ რეალურად არ გვინდა მასთან დროის გატარება. ანუ არ გვაქვს დრო ან არ ვცალიან ან რაღაც ესეთი. ან ჩვენ გვინდა უკეთ გვეძინოს რა, ხო? ცოტა ეგოისტურად ჟღერს, ხო? ხო. ვანგიდა რომ დაიძინონ ბოლოს და ბოლოს და შენ იყო თავისუფალი, რომ წნარად შეხედო რაღაც კარგ ფილმს. თქვათ. ან ხო, კი ბატონო, ან უბრალოდ რაღაცა აკვიატება გვაქვს, რომ მაინც და მაინც ბავშვები 9 საათზე უნდა იძინებდნენ, რაც აბსოლუტურად არასწორია. აი ძილის, ჭამის და ჩაცმის შემთხვევაში ჩვენ ხშირად უბრალოდ ვანგრევთ ადა ბავშვის შესაძლებლად, მაგალითად, როცა ვაძალებთ ჭამას, ჩვენ ვართმევთ მის ორგანიზმს უნარს გაარჩიოს შია თუ არა. როდესაც ჩვენ ძალით მოცესთან ვილაპარაკეთ, როდესაც ძალით ვაცმევთ, ჩვენ ვაძლევთ მის ორგანიზმს უნარს, რომ გამოიცნოს ცივა თუ ცხელა. და ის კარგავს ამ უნარს რეალურად და მეორე არის ის ბავშვმა ცივა თუ ცხელა და უნდა ჩააცვას სხვას, სხვა უნდა ჩააცვას. და ასევეა, როდესაც ჩვენ ვაძინებთ ბავშვს, იმიტომ რომ აკვიატება გვაქვს, რომ ეს არის, საიდანღაც მოვიტანეთ, რომ ეს არის სწორი დრო. ცხელა საძე ბავშვს უნდა ეძინოს. არა, არ არის, არა, არავითარ შემთხვევაში ბავშვს უნდა დაეძინო. ბავშვი არის ცოცხალი. აი შემთხვევაში თუ ბავშვს არასდროს დაძინება არ უნდა, ასეთებიც არსებობენ. აი არ ძინავს, არ უნდა რომ იძინოს. მაშინ უნდა გამოვიკვლიოთ მიზეზები. იცით რა არის? აი მე ყოველთვის წეღან ამას ვამბობდი, ძალიან წინააღმდეგი ვარ რეცეპტებით. ესე უნდა, ესე არ უნდა. რეცეპტები კი არ უნდა მივიღოთ როგორც დოგმები, არამედ უნდა გავარკვიოთ რა ხდება. ხდება ის, რომ ბავშვი არის აგზნებული. ყოველთვის არსებობს მიზეზი იმისთვის, რომ ბავშვი რაღაცას ან არიძინებს, თქო. რატომ არის აგზნებული, ეს უნდა გავარკვიოთ. რას ვაკეთებთ ისეც, რომ ჩვენ ეს ბავშვი ეგზნება საღამოს და მეორე ვეღარ იძინებს. აი ეს უნდა გავარკვიოთ ამ მიზეზს, რომ მოხსნით ბავშვი დაიძინებს. ისევე როგორც დაკავშირებით აუცილებლად დაუბრუნდები იმ შეკითხვას ასაკთან დაკავშირებით, რა ასაკამდე შეიძლება გაგრძელდეს მშობლებთან მოთხოვნილება იმის, რომ ბავშვებს ეძინოს მშობლებთან. ა ეს ინდივიდუალურია. ესეც აი აქაც რეცეპტის მოთხოვნილებას ვგრძნობ მე, მაგრამ ეს ძალიან ინდივიდუალურია. იცით როგორი რამეა? ყველა ბავშვის ფსიქიკური ასაკი სხვადასხვაა. ერთია ისეთი
ფაქტობრივია, რაღაცა ოფიციალური ასაკი, ყველა ადამიანს აქვს თავისი ფსიქოლოგიური ასაკი და ეს იცვლება ნელ-ნელა, ხო? შეიძლება 5 წლის ბავშვი მზად იყოს იმისთვის, რომ ხალხი დაიძინოს და 8 წლის ბავშვი არ იყოს მზად. და აქაც უნდა მოვერიდოთ რეცეპტებს და მთავარია ჩავწვდეთ არს, რა ხდება. რატო არ უნდა? მზადი ყავით ხუბებთან ერთად. მზადო, მზად. აი ბოლო კითხვა მექნება, ლევან, აი იქ აღარ გავაგრძელეთ ეგ აზრი. ნუგეშინი არ არის სწორი ფორმა კომუნიკაციის, როცა ძალიან კარგია, როცა გვესაუბრება თავის შეშებზე, ცხადია და არ უნდა იყოს რომ ნუგეშინია. პასუხი მან რა არის სწორი, როგორ უნდა გასაგებია რომ კონტექსტს გააჩნია, გასაგებია რომ ინდივიდუალურია, მაგრამ აი ასე ვთქვათ, ფორმულასავით რო ვთქვათ, რა არ უნდა ვთქვათ გავიგეთ. რა იქნება კარგი მიდგომა ასეთ დროს? რამდენი დრო გვაქვს? გვაქვს კიდე 2-3 წუთი. ბატონო, მაშინ მე ერთი წინადადება მაქვს, რომ ეს თემაც გავყოთ და გავაგრძელოთ ჩემს თემაზე, იმიტომ რომ აი არც კი ვიცი რომელი რჩევიდან დავიწყო, არის როლური თამაშები, არის კოგნიტიურ ბიჰევიორული თერაპია, არის მოდელური თამაშები, არის ხატვით თერაპია, არის ზღაპრით თერაპია, არის ძალიან ძალიან ბევრი მეთოდია და უბრალოდ ეხლა მე 2 წუთში ვერ ჩავატებ ვერც ერთ მაგას. მაგრამ აი ხე მე რაღაცას ვიტყვი და მითხარი თუ ვწდები, ლევან, მე მგონია რომ ესე დროს მანდ უკვე რა ინსტრუმენტს გამოვიყენებთ, ეგ ერთია, რაც ჩამოთვალე ახლა შენ, მაგრამ მეორეა რომ მან ალბათ თავარი არსის უნდა იყოს რომ ბავშვმა უნდა იგზოს რომ მშობელი ყოველთვის მის გვერდზე იქნება და დაიცავს მას. კი, რა თქმა უნდა, როგორც თქვი, თავარი არის ის რომ ბავშვს უნდა კონდეს აი ეს შეგნებ რომ ჩვენ მასთან ვართ. ხო, და არა მხოლოდ ვიცავთ, არამედ გვიყვარს და ვზრუნავთ და აი ამ ყველაზე პატარა თავშია კიდე ერთი პატარა ერთი სიტყვა რომ აუცილებლად ჩაეხუტეთ ხშირად ბავშვს და განსაკუთრებით ჩაეხუტეთ ხოლმე ზურგიდან, იმიტომ რომ როდესაც ზურგიდან გეხუტებია, შენ გრძნობ დაცულობას და ესეთი რჩევა მილიონია და ამიტომ ეხლა ვერ ჩავატებ, უბრალოდ ვიტყვით, აი ამ ყველა თამაში იქნება ეს თუ თერაპია, ყველა ამ მეთოდის არსი მდგომარეობს იმაში, რომ განა ის რომ ბავშვს მოვაშოროთ შიში, რა თქმა უნდა ესეც, მაგრამ თავი არის რომ ვასწავლოთ შიშთან გამკლავება. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ეს არის თავი, რაც უნდა იცოდეს მშობელმა და ძალიან კარგი იქნება თუ ყველა მშობელი, ვინც დაინტერესებულია, უბრალოდ დაინტერესდება, მოიძიებს თუ აი ამ თამაში ძალიან ადვილია. აი სულ 2-3 წუთში შეიძლება ბავშვს უზარმაზარი შიშები მოუხსნა თუ სწორად იცი როგორ ეთამაშო, როგორ აუხსნა, როგორ მოუყვე და შემდეგ გადაცემაში ვილაპარაკოთ. ძალიან საინტერესო იქნება დაველოდები ჩემებაცას, მაგრამ აი ხო როგორც თქვით, ალბათ ფუნდამენტი არის ის, რომ ბავშვმა უნდა იგზნოს, რომ ჩვენ მათი ზურგი ვართ, იმიტომ რომ სუფთა ფურცლიდან იწყებენ, ხო, მათ არა აქვთ არანაირი ზურგი, ნოლია მათი ასე ვთქვათ სიმაგრე შიშებთან მიმართებაში და მან დარი ალბათ შობელი, როდესაც საძირკველს აკეთებს და მეორე უკვე ბავშვებს უშენებთ იმ როლური თამაშებით, იქნება თუ რაღაც სხვა ინსტრუმენტებით, რომელთაც შეიძლება ისინი შეს გაუკვალონ. ძალიან საინტერესო იქნება ამის მოსმენა, კი? რამის ვიტყვი, გარდა იმისა რომ ბავშვი მუდმივად უნდა გრძნობდეს ჩვენ სითბოს, რომ შიშებით შეპყრობილი არ გახდეს, ამასთან ერთად ბავშვი უნდა იყოს თავისუფალი, კი არა, ნუ უნდა მოვარიდოთ ბავშვი როგორმე კრიტიკას, მუდმივ შენიშნებს, ჩხუბს, ყვირილს, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ბავშვს უქმნის იზოლირებულობის, ჩვენგან გაუცხოვების განცდას და ამ აქცევს ყველაზე ცუდ მდგომარეობაში, რომ მე ვერ მიგებენ, მე მარტო ვარ და ეს არის უკვე შიშების წყარო. თუმცა ემატება მე გორგალი დიდდება და სამწუხაროდ ხშირად მშობლები პირდაპირ აავადებენ ბავშვებს შიშებით, მაგალითად ის რომ თქვათ არ მოკიდო ხელი ცხელია, ძაღლს არ მოკიდო ხელი, პირდაპირ აავადებენ. აი პირდაპირ დაავადების მეთოდები ჩვენ საქართველოში განსაკუთრებით არის მოდებული მშობლებს შორის ნორმა თითლება, ისეთი მიუღებელი მეთოდები, რომლებიც პირდაპირ აავადებს ბავშვებს. გარდა ამისა ეს ყვირილი ბავშვთან, ბავშვი რომ ოჯახში კამათს და მუდმივად ჩხუბს და კონფლიქტს უყურებს, ესეც შიშების წყაროა და
აქედან ჩდებიან მე ასე ვთქვათ ყველანაირად ფსიქოლოგიურად დაავადებული ადამიანები. თუმცა მე მაინც ვფიქრობ რომ ძალიან რთულია ყველაფრის გაკონტროლება და ყველაფრის კონტროლი. ვთანხმდებით იმაზე რომ როცა იღებს მშობელი პასუხისმგებლობას რომ ის უნდა გახდეს მშობელი და მას უნდა ყავდეს შვილი, მას უნდა კონდეს ძალიან კარგად გააზრებული რაღაცა წესებში და დოგმებში ვერ იცხოვრობს და ყოველი მასთან გატარებული წუთი და წამი უნდა იყოს რაღაცა ბედნიერების განცდა და ძალიან დიდი სიამოვნება უნდა მიიღოს ამით. მაგრამ არსებობს კიდევ გარე სტრესები, რომელიც მოქმედებს ჩვენზეც, იმიტომ რომ ჩვენც მშობლებიც ადამიანები ვართ და ამისთვის არის ზუსტად საჭირო ეს, რომ ამ შეცდომებს, რომლებსაც ვუშვებ, მე ვაღიარებ, რომ ძალიან ბევრი შეცდომა დამიშვი, ეხა რასაც ვიწახი, რომ ნუ მოკიდებ ცხელია, იქ არ ახვიდე, არ გადმოვარდე, ამას მე ჩემ დაუნებურად ყოველთვის ვამბობდი, ესე ვარ ყველა. მაგრამ აი ამის მერე რა შეიძლება გავაკეთოთ, რომ ეს გამოვასწოროთ და არ გავზარდოთ და ეს გორგალი ასე ვთქვათ არ დაუბროვოთ ჩვენ შვილებს. ამაზე პასუხს მიიღებთ ხოლმე ლევანისგან ყოველ პარასკევს. ძალიან დიდი მადლობა ლევან, ძალიან საინტერესო გადაცემა იყო ნამდვილად. დაგემშვიდობებით. შემდეგ გადაცემას დავაუძებით, გავაგრძელებთ საუბარს შიშებზე და თუ როგორ უნდა მოიქცეს სწორად მშობლები. ჩვენ ხანმოკლე რეკლამაზე გავალთ და რეკლამის შემდეგ მარინა ბერიძესთან ერთად გავაგრძელებთ ჩვენს გადაცემას. ძალიან საინტერესო ამბები დანაშარიქაძე გვეყოლება სტუმრად, ამიტომ დაგველოდოთ.